ლეიბორისტები სასურსათო მაღაზიებში პროდუქტებზე მაღალ ფასებს პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილისა და მისი გარემოცვის ინტერესებს უკავშირებენ. პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა პაატა ჯიბლაძემ განაცხადა, რომ ლეიბორისტების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პარტია ქვეყანაში დაშლის სააკაშვილის ხელოვნურად შექმნილ მონოპოლიებს და სასიცოცხლო პროდუქტებზე დაბალ ფასებს დააწესებს. მაღაზიებში ცეცხლი ჯივია თარგამაძე ხელოვნურად ზრდიან ფასებს და სააკაშვილის ლობირებით შექმნილია მონოპოლიური კომპანიები ქვეყანაში, რომლებსაც სათავეში უდგანან გივია თარგამაძე, გოგელია, ჩოჩელი და სხვა ძმანი მათნი და აი ეს ამ ადამიანის დამსახურებით უაზროთ არის გაზრდილი დღეს ქვეყანაში სასურსათო პროდუქტებზე ფასები. ლეიბორისტული პარტია ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აუცილებლად დაშლის სააკაშვილის მიერ შექმნილ ხელოვნურ მონოპოლიებს და რა თქმა უნდა მათი ქონება გადაეცემა მის უდიდებულესობა ქართველ ხალხს.